ორიათას ხამეზლის ბიუჯეტში, რომელიც უკვე დამტკიცდა, სტადიონების მოაპატრონობის ხარჯები გათვალისწინებულია სასპორტო გაერთიანებაში. აღნიშნულიდან გამომდინარე, უნდა მოხდეს მასზე ქონების მიმაგრებაც. აახსნა. ამ განადგურებას. აი პოზიტივი რა ექნება ამას და შეფესეს თუ შეფესეს დარჩება სტადიონი, ანუ ქონების გადასახადის გადახდა, მოუწევს აბსოლუტურად ყურებას. რომელიც უნდა დაეკასაღადო დაბეგროს. ამასთან სტადიონის მოაპატრონობის ხარჯები გადაცემულია სპორტის გაერთიანებას და ანუ მის ხელში დატოვება სტადიონის სწორედ არამიზან შეტორილი 50000 ლარი რაც გადაღებულია მისთვის ბიუჯეტში, ეს იქნება სახელმწიფო ფონდი, საფარის მოვლა და კომუნალური ხარჯები. არის ყველა დაბალოსობი და საქმე იმაში რომ გუნდი გავარდა პრემიერლიგაში დაფინანსება არ იქნება იმდენი რომ სტადიონსაც ეწო იყოს და ვინცაც ეხოს როგორ ხდები ეგ ასიმართლე და აი შეფესთან გამოგვაქ სტადიონი და ვაძლევთ აიპის ხო სწორად გავიგე ხო ბიუჯეტი ჩასმულია სტადიონის დამთავრება იგეგმება მოვლაპატრონობის ხარჯება და ფონდებს მაგრამ მოვლაპატრონობა დაჯდება უფრო მეტი ვიდრე აქამდე ჯდებოდა ხო სწორად გავიგე მე რეალურად კლუბი ამ სტადიონს აფსარგებს არის 2018 წელს ოფისის ნაკირეები აქვს არც ვარჩს ადარებს და არც თამაშს არის 2018 წელს ამ ქონებს ოთხად ერთის ტყუილო რატო შეიქმნა IP რომელსაც გადაცემ იქნება ამ სტადიონს და ამ IP-ს ძირითადად ფუნქცია მოვალეობა იქნებოდა თუნდაც გაქირავება, თუნდაც მისი მენეჯმენტი ნორმალური და მოვლაპატრონობა და რატო ტენიდან მაპატიდან სლენგისთვის გაერთიანებას კიდევ ამ ხელან მოს კიდევ ერთ სტადიონს რა ვიცი რატო არ შეიქმნა ახალი IP-ს შეიძლება რომ ითხრა მე გავცემ ამაზე პასუხი შეიძლება ბატონო დავით, გამომდინარე იქიდან რომ ჩვენ ოპტიმიზაციას ვაპირებთ IP-ების, ზოგადად კიდევ ახალი სტრუქტურის შექმნა ამ შემთხვევაში უკვე არ იქნებოდა ჩემი აზრით და დავიწყოთ ჩვენ ასეთი მიმართულებით წასვლა, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ძალიან ისეა, რომ შემოსავლები უკვე ფედერაციიდან არ ექნება ძველი და სტადიონი პრინციპში მუნიციპალიტეტმა უნდა მოუაროს, იმიტომ რომ მუნიციპალურია და როგორც კი დადგება დღის წესრიგში საჭიროება რა იმას და დამოუკიდებლად ამის ფუნქციონირების აგერვარ ყველა და გავაკეთოთ. მაგრამ ამ ეტაპზე ახლა რომ ცალკე შევკრათ, წარმოგიდგენთ, დამატებით ხარჯებს ავიღებ ჩვენ თავზე. ისევ IP-ის დირექტორი, კიდე იქ სტრუქტურა, ყველაფერი და შევიდა. რა თქვა 11-11 რა. ახლა თქვენ გინდა მითხრა რომ იმ გაერთიანებაში იქნება სტადიონი და რა დირექტორი არის მოლაპარაკებები და გაერთიანებას თავისი მენეჯმენტი ხო? ბატონო დავით, გაერთიანებას თავისი ის ყავს, გაერთიანებას თავისი ასე თქვა მენეჯმენტი ყავს. ტოპ მენეჯერებია. ბატონო, კიდე ის IP-ში შეგეცილებია და არაფერს მკედებელი რა, არაფერს არ აკეთებს და ის კაპილოს მეტად აქტივირდება რა, ის შეამცირეთ გირჩევია. კიდე რა, ახლა მაგაზის აქტივირდება. დავარტო, ეს არის ჩვენი წინაამდეგ და არა ქართულოცების აქტივისტი. და ასე ვთქვი. და ხავიდან გადაახვიე და კიდევ ერთხელ გავიმეორებ რა გვიმას. ეს შენ გადაახვიეს, ზურა. არა, არა. არიდა რა, ესე იგი რა ასე ჩვენი მოწინან. არა, ჩვენი მოწინანები აქტივისტი, თქვენ თუ პატარა ბრაზოთ არის ჩვენი მოწინააღმდეგე და არ არის ქართულოსები აქტივისტები. რაც არ უნდა გადააგეთ, გამოაკეთო ახლა ზურა შენ. ყველა მოისმინა და რაც გიზურა. მე არ ვიდოდა შესვა კიდევ ერთხელ იმაზე, რაც თავში თქვენ დააცხადე, გააკეთეთ, დაცხადებები და აი ბიუჯეტთან დაკავშირებით ჩვენ კომისიაზე ვისაუბრეთ, მე ვერ ვხედავ აქ ვებ ოპოზიციის წარმომადგენელს, რომელიც ხელგაშლილი საუბრობს ზოგჯერ რაღაცებს და ბოლოს კონკრეტულად არ მოდიან და არ არიღებენ მონაწილეობას როგორც კომისიების მუშაობაში, ასევე ბიუჯეტის დამეგობარებაში. არა, არა, საერთოდ ზოგადად აუბრებ კონკრეტულად. ზოგადად ვინა ჩვენ სამი წმედვართ ახლა? სოგადად გასაფარებ. კარგია. დასაც ვაფიქსირებ, მაგალითად, მე კომისიაზე იმას ვამბობ აქაც. აა, მოიწვია სწორად არ იქნება. დასაც ვამბობ კომისიის ხდომაზე იმას ვამბობ აქაც. გასხვებულს არაფერს არ ვაკარებ. არ დარმიდა. არ გინტერესურა, მაგრამ ასე რომ ვაკარებ. აკაზე შეგვიდო სასაუბრო პრობლემა. არა, მაგას მე გადავწყვიტავ და სასწაული თუ არა სასწაული, მე გადავწყვიტავ. პრობლემა არა, კი, დაედა მე მილაპარაკო. კი, პრობლემა. მაგიდოვა. ამაზე თითქოს შეგვიწევს ფონდა. აი ეს შეგვეტება თქვენ ადამიანებს რა?
პოლიტიკა, პოლიტიკა. პიროგული მომენტები ინტერეს მაქვს. მე მოდავითო. მოდი ახლა ასე მოგვიყვება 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 ასე მ